მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ მე ვარ და არქიბაჩი 803 და დღეს მეგობრებო, ჩვენ ისევ უკვე ტრადიციულად მივდივართ ჩვენს ფერმობის სამუშაოზე. კიდე ისევ გითხრათ მეგობრებო, ჩვენ უკვე ამ ნაძვის ხეს უკვე მალე მოვამშვენებთ მე და ჟიზენკები და იმ წარწერას ახალი წელი, აი ის რო არის 2026, так ოკეი. ახლა თოხი უნდა ავიღო. ტაქს და აჰა, სტაფილო, არა, ჭარხლის თესლები ჩვენ არ გვჭირდება ჯერჯერობით, ჯერ დათბეს და მერე, так ოკეი, ამ სამ თესლს და მივდივართ, ოღო, წვიმა როგორი დაიწყო. ეს რა არის? მეგობრებო, ჩემს სახლთან რაღაც სახლი არის. მგონი მეგობრებო, თუ ჩემს სახლთან გაიზარდა რაღაც ახალი სახლი, თუ ეს რა არის? და მეგობრებო, შეხედა განადგურებული აქ. так, სტოპ მეგობრებო, რაღაც დამაინტერესა ამ სახლმა. და რა არის მან და რაღაც საწოლი კიდე ყუთი და რაღაც მეც ვეღარაფერს ვეღარ ვხედავ. ტაქს, მეგობრებო, რაღაც მე არ მახსოვსო ვიღაცამ ააშენოს ჩემთან რაღაც სახლი. არც კი არაფერი ხმა არ იყო. თუ მე ისე მეძინა რომ ვიღაცამ გადმოათრია ეს სახლი, ან ააშენა და ისე ჩუმად ააშენა, რომ მე ვერც კიდე გამოვიღვიძე. ნუ ხო მე ზოგჯერ ისე მძინავს, რომ ბომბაც კი ვერ გამაღვიძებს და ეს რა არის? так, ოკეი, მოიცეთ მეგობრებო, ჯერ სამუშაოს დავამთავრებ და მერე ძალიან მინდა გავიგო ერთი ვინ და რა სახლი ააშენა აქა. მეგობრებო, ნუ სახლს გავს, მაგრამ შეხედეთ მეგობრებო, ეს რა არის? ეს რა არის? ეს რა არის? ეს რა არის? ეს მეგობრებო ჩნდება, როდესაც სახლი უკვე 30 წელზე უფრო მეტია და ეს სახლი მე გუშინ მეგობრებო, გუშინ ხო გადავიღე ვიდეო. აქ იდგა ჩემი ნაძვის ხე. ნუ ნაძვის ხე მე გუშინ ღამე მოვაშორე და აქ გაიზარდა რაღაც სახლი, მეგობრებო, რაღაც ვერაფერი ვერ გავიგე. ვერაფერს ვერ ხვდები და ვერაფერიც ვერ გავიგე. так, მეგობრებო, ერთ წუთს, სამუშაო მგონი დაიცდის ეხლა. დაიცდის. იმ ფერმებს მერე გავაკეთებ, ჯერ აჰა, ამ ფერმას ჩავსვავ, так, დროს და უნდა გავარკვიო აქ ახლა რა სახლია. так, ერთ წუთს რაღაც ყუთი. так, მეგობრებო, აჰა, რაღაც წიგნი. так, და რა წერია ამ წიგნში? დღე ერთი. მე ავაშენე ეს სახლი ლამაზ ზღვასთან და ვითარდებოდი მსოფლიოში. აა, მეგობრებო, მგონი ეს პატრონის ისაა, რა ქვია იმას, რვეული, სადაც წერდა რაღაც რაღაცებს, ანუ მაგალითად თავის ცხოვრებას სადაც წერდა. აჰა, так, დღე ერთი გამის მე ავაშენე ეს სახლი ლამაზ ზღვასთან და ვითარდებოდი მსოფლიოში, ოკეი. დღე ორი. ღამ-ღამობით მე მესმის რაღაც ყვირილები და ხმები, თითქოს რაღაცა ვარდება და თითქოს ვიღაცა არის ახლოს. так, ოკეი. დღე ხუთი. ხანდახან მე უკვე მგონია, რომ ჩემს სახლში ხდება ანომალია. მე ხშირად ვხედავ, როგორც ჩემს სახლში ჩნდება სარდაფი და დამატებითი სართულები. так, სტოპ. შემდეგ გვერდზე რა წერია? დღე 10. ხმები თითქოს უფრო და უფრო ახლოს არის. თითქოს ვიღაცა მოდის ჩემს სახლთან. так, მოიცეთ მეგობრებო, დღე 20 რაღაც ცუდად წერია, მაგრამ თითქოს რაღაცას ვხედავ. მე მოვიტანე ეს სახლი რომელიღაც სოფელში და მივატოვე აქ. ახლა გასაგებია, ვინ მოათრია ეს სახლი, ვიღაც მოთამაშემ. так, სტოპ. იმედია რომ მე აღარასდროს აღარ შემხვდება ეს ანომალიური სახლი. და ჩემთან რაღაც მოათრია მოთამაშემ, ე? მე მჭირდება აქ ანომალიური სახლი? და შეხედეთ მეგობრებო რა, როგორ დააყენა პირდაპირ რამოდენიმე ბლოკებში ჩემთან. თუ მას არ სჭირდება, მე მჭირდება ანომალიური სახლი ახლა აქ გამაგებინეთ. так, მეგობრებო, რაღაც ეს უკვე ვეღარ так, სტოპ, მეგობრებო, რაღაც უკვე შემაშინა, ამან უკვე სიტყვებშიც უკვე ვიბნევი. так, ხომ არ გავაღო ისე ეს კარი? так, მოიცეთ მეგობრებო, ცოტა ჩაკეტილია. მართლა მიტოვებული სახლია. ფუ, მიდით, მიდით, მიდით და ოპა! და გა! ვაღე, ღმერთო ჩემ. ალმასები, так, სტოპ, არა, არა. ალმასებს აქედან არ ავიღებ. так, საწოლი. ტაქს. ეს სამი თავი. თან მეგობრებო, სამი ჩონჩხის თავი. სამი ჩონჩხის თავი. აქ რა ვიღაცა იყო ჩემს გარდა თუ ღმერთო ჩემო так სტოპ. ხო, ყვებოდე ის მოთამაშე რომ რაღაც ანომალია ხდებოდა და აქ რაღაც ყუთი. შეხედეთ მეგობრებო, ყველაფერი მიატოვა აბსოლუტურად ამ სახლში. შეხედეთ ის ზუმრუდები, ალმასები, საჭმელები და კიდე წიგნი მეგობრებო. და აქ ერთ და აქ რომელი არ არის? აი ეს არის ახალი წიგნი, так სტოპ. აჰა. დღე 21. დღეს დილით გამოვიდა ვიღაც მოთამაშე მეზობელის სახლიდან. რა? ის იქნება მეორე ადამიანი, ვისაც ჩაყლაპავს ეს სახლი. რას ნიშნავს მეზობელის სახლიდან? მეზობელი სახლ. так, სტოპ მეგობრებო, არა, ამ სახლს მე ვტოვებ. მეზობელი სახლიდან? ნუ აქ მეტი მეზობელი სახლი არ არის, გარდა ჩემისა. так, სტოპ. საიდან იცოდნენ? მოიცეთ, ეს მეგობრებო, მე ახლა შევედი და როგორ დაწერეს? როგორ მიხვდნენ რომ მე შევედი აქა? რამოდენიმე წუთის წინ გაგიჟება. და აქ მეგობრებო რაღაც არ მომწონს, ერთ ეკიპიროვკა მაინც უნდა ავიღო. Так, всё, ავიღე ეკიპიროვკა, ძალიან კარგია. და აქ ახლა ამ სახლთან უნდა წავიდე, მაგრამ მეგობრებო, სიმართლე გითხრათ, უკვე საერთოდ აღარ მინდა ამ სახლში შესვლა. Так, კაი, ოკეი. რაც მთავარია, მე მაქვს ხმალი. ხმლით მე ყველას გავჭრი. Так, ოკეი. მთავარია ახლა ფრთხილად შევიდეთ ამ სახლში და ნუ მგონი მეგობრებო, არაფერი არ მომხდარა. ფუხ, რა კარგია, так. სტოპ. და საათი. მეგობრებო და რატომ მოძრაობს მეგობრებო? უკანა მხრიდან მოძრაობს ეს საათი. წამების ის არის, მოძრაობს უკნიდან. არა ასე, არამედ ასე. მართლა რაღაც ანომალიური სახლი ანომალიური ნივთებით. რა სიგიჟეა. так, ოკეი. ეს საათი მართლა არ მომწონს. მეგობრებო, ახლა მიწერს რომ ღამის 12 საათია და როგორ შეიძლება ღამის 12 საათი იყოს, როდესაც აი მზე მხოლოდ ახლა ჩადის მზე. რას ნიშნავს ღამის 12 საათი? так, მეგობრებო, მართლა ეს წამების ის არის მოძრაობს ასე. რა так, სტოპ. რა ანომალია? მგონი მეგობრებო, მახსოვს ამ წიგნში ხო, აი ამ წიგნში ითქვა ერთ წუთს გადავშალო იმ მომენტამდე. так, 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 так. აი, მე ხშირად ხედავ როგორც ჩემს სახლში ჩნდება სარდაფი და დამატებითი სართულები. გაგიჟება. მეგობრებო, ჩავიდეთ თუ არა? ჩავიდეთ თუ არა? ჩავიდეთ თუ არა? ჩავიდეთ თუ არა? так, მეგობრებო, რაღაც ძალიან მეშინია. ახლა მეგობრებო, მიჩვენებს რომ 12-ს უკლია. ღმერთო ჩემო, 5 წუთი. так, ოკეი. დროზე გავწიოთ ეს საწოლი. ფუ, რა მტრიანი საწოლია, სიმართლე გითხრათ. так და ფუ, ხმალი ხელში, ხმლის გარეშე არსად არ ჩავალ. так და რა ხდება აქა? так, რაღაც სარდაფია საწოლი ესეც მტრიანი საწოლი და სანთელი. მეგობრებო, ეს სანთელი თითქოს 2 წუთის წინ დაანთეს. არა მეგობრებო, ეი, ეი, ვინ ჩამქრდა? გამიხსენით დროზე, რა ჯანდაბა? ჯანდაბა მეგობრებო, ეს ხო ბედროკია, როგორ უნდა გავხსნე ხა? ბედროკს ვერაფრით ვერ გატეხავ. თან აა! რა, საიდან აღმოჩნდი? ღმერთო ჩემო, так, სტოპ მეგობრებო, რაღაც დილის 9 საათი? რას ნიშნავს დილის, так, სტოპ. რა ანომალია აქა? ღმერთო ჩემო მეგობრებო, ვერც კი წარმოვიდგენთ როგორ შემეშინდა. так, სტოპ მეგობრებო, ბედროკს ვერაფრით ვერ გავტეხავ. თან ეს დავიწყე. მოიცეთ მეგობრებო და ის იმ მოთამაშის ხმალი თავი ხომ არაა? так, სტოპ, სტოპ, რას ვფიქრობ რა? მეგობრებო, так, სტოპ, აქ ისა ქვა. так, ქვას გავტეხავ, აა! ფუ, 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 ეს დავიწყე კიდე, ფუ, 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 ფუ. так, მიწა, მიწა. აა, მეგობრებო, ვერც კი წარმოვიდგენთ, როგორ ახლა მეშინია, так, სტოპ, так, სტოპ და ჯანდაბა მეგობრებო, так, სტოპ, დროზე შენი ჯანდაბა, აღარასოდეს აღარ მივალ ამ სახლში. 1 მეტრის დისტანციაზე უფრო ახლოს. და ასე, კაია, დაჯანტება. აა ეს თავია, დროზე, всё, მეგობრებო, всё, ამ სახლს ვტოვებ და უფრო კარგია გამოვიძახებ პოლიციას. ფუ, ეს თავიც კიდე, აა, დროზე, ფუ, ეს თავი აქ იყოს, აქ თავი იყოს. ჯანდაბა მეგობრებო, რა ხდება ამ ანომალურ სახლში? საერთოდ ვერც კი ვიგებ. всё, და სტოპ მეგობრებო. საათი რაღაც ახლა ნორმალურად მუშაობს. მართლა რაღაც ანომალია ხდება ამ სახლში. Так, სტოპ მეგობრებო, ახლა უნდა გამოვიძახო პოლიცია. მეგობრებო, კომენტარებში დაწერეთ თუ იცით რა მოხდა საერთოდ ამ სახლში, ხა საერთოდ როგორ შეიძლება იცოდეთ. კაი მეგობრებო, მადლობა დიდი ვინც უყურეთ ეს ვიდეო ბოლომდე. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო დალაიქეთ. ახლა კი მეგობრებო, დაგეშვიდობებით ნახვამდის, არა ან ამ სახლს აუცილებლად გავანადგურებ.